მეგობრებო, მე გადავწყვიტე, რომ ეს არხი ცალკე გამოკვა, იმიტომ რომ YouTube-ს აქვს ასეთი წესები. Outdoor Boys თუ გახსოვთ, ის თავიდან ჩვეულებრივად მარტო იღებდა ხოლმე ვიდეოებს და მერე თავის შვილებთან ერთად რო დაიწყო ვიდეოების გადაღება, რადგან ვიდეოში ბავშვი ჩანს ზოგადად. არა აქვს მნიშვნელობა, ნუ ეს ხელა იქნება თუ უფრო წამოზრდილი 10 წელს ზემოთ და ასე შემდეგ. ბავშვი როდესაც ჩანს ვიდეოში, YouTube-ი ან კომენტარებს თიშავს საერთოდ მთელს არხზე, ან YouTube Kids-ზე უშვებს ვიდეოებს, სადაც კომენტარებიც გათიშულია ვიდეოზე. მოკლედ ეგეთი წესები აქვს რა. ხო და რადგან ეგეთი წესებია, მე ახლა ერთი სული მაქვს, ნუ უფრო რო წამოიზრდება, რომ აი სიარული რო შეიძლება ერთად წავიდეთ ხოლმე ლაშქრობებზე, ზამთარშიც კი ბევრი მაგარი თავგადასავლები მოვაწყოთ და ეგეთი რაღაც ბიბლიერუალიძე რომ გავუშვა შვილთან ერთად ლაშქრობები. ძალიან დიდი შანსია იმისა, რომ YouTube-მა საერთოდ მთელს არხზე გათიშოს კომენტარები, ანუ ძალიანაც რომ მინდოდეს, ვერავინ ჭიტა ასეთ თამაში იცის. თვითონ ისწავლა. ძალიანაც რომ მინდოდეს კომენტარებს ვეღარ ჩავრთავ რა. ამიტომ მაგისგან თავი რო დავიზღვიოთ, ამ არხს გამოვყოფ. ჭიტა. კარგი ბიჭი ხარ. ამ არხს გამოვყოფ ცალკე. აქ მე და ნინი გადავიღებთ ხოლმე ვიდეოებს. ჭიტა. ნუ ერთთან ერთადაც გადავიღებთ ხოლმე ვიდეოებს და თუ ჭიტა. მოკლედ, აქაც იმედს დავიტოვებ, რომ კომენტარებს არ გათიშავენ. თუ გათიშეს კიდე მეგობრებო, გვეცოდინება მაინც მიზეზი რა. ჭიტა. რა საყვარელია ნახეთ. მოეწონა ბუნება, ძალიან მოსწონს. ნუ მე მიდი ტაისონს დაუძახე. პირში არა. პირში არ შეიძლება. ტაისონ! ტაისონ! ტაისონს როცა ვიძახით, უხარია. პირში არა ნო. არ შეიძლება პირში. ტაისონ! გახედა. სანამ ნუ ეს საჭმელს ჭამს, მე და ნინი მერე ჩვენთვის მოვიმზადებთ. გაღპირი? ოჯახი მოუწვი. ეს რა არის? მოხედა? ახლა როგორი შქრიალა არის? ძალიან მგონიერია, ხო? ნინი, სვანური მარილი მოვაყარო? აჯიკა ხო უკეთეს? აჯიკა სვანური მარილი თუ მშრალი აჯიკა? მშრალი აჯიკა. კაი. და სვანური მარილი აღარ უნდა. მოკლედ მეგობრებო, გავუკეთებ აჯიკაიას მშრალ აჯიკას. მოდი ავდგეთ. მოდი. მამიკო, რას აკეთებს მამიკო? რას აკეთებს მამიკო? ტაისონი როგორ? კარგად არის შემწვარი ნინი, ხო? მე და ნინი უფრო სწორად ნინი გააკეთებს რაიმე ვრაპივით რა. ბებოს ლავაშში. ისე მეგობრებო, BBR Wild-ზე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მალე რა. მე და ჩემი ტრენერი დავდებთ მერე ერთად ვიდეოს. მე და ლაშა ვაპირებთ ნინი წასვლას ბუნებაში, ბევრ ხორცს მოვამზადებთ. რას? ხორცს ბევრს. რა თქმა უნდა, საფენელი და ქათამი. ნენელა მარილი არ აქვს ხო ამას? აჯიკა იას მშრალ აჯიკას აქვს თვითონ. მე ნენელა ვარჯიშის ვიდეოებსაც დავამატებ მეგობრებო BBR Wild-ზე და მოკლედ ამ არხზე გარდა იმისა რომ მე ნუე რო წამოიზრდება მე და ნუე ლაშქრობებს გადავიღებთ ხოლმე, მანამდე მე და ნინიც ვაპირებთ რა. აი უთხარი ნინი. ვაპირებთ რომ სხვადასხვა ადგილას, საინტერესო ადგილას, ისტორიულ ადგილას წავიდეთ. იქაურობის შესახებ რაღაც მოკლე ინფორმაცია მოგაწოდოთ. ჩვენც ბევრ რაღაცას ვისწავლით, ვნახავთ და თქვენც შესაბამისად გაგიზიარებთ. ხო, საინტერესო იქნება და მერე ოღონდ ახლავე შეიძლება სერიოზული რიტმით ვერ შევუბეროთ ჩვენ დროიდან ნუ ეს გამო დიდად ვერ ვახერხებთ ხშირად სიარულს, ისე როგორც გვინდა. მაგრამ ნუ ეს წამოიზრდება და ხელსაც უფრო შეგვიწყობს მაგ ხრივ. ჭიტანოეს. ტაისონი ვერ ითმენს. აჰა, წუდი. ხო, ვადრე, ეგეთი დიდი. ხო, დიდებს ბურიტოს ქვია.. ვრაპი პატარაა მაინც. ხო, ვრაპი პატარა. ძალიან გემრიელია ნინი. ნუ ეს სანამ პატარაა მეგობრებო, მაინც არ დაგვაცდის ხოლმე ასეთ მომენტებს და კარგადაც ვერ გადავიღეთ ახლა. კარგადაც საჭმლის მოკეთების პროცესიც ვერ გადავიღეთ და მაგიტომ მე და ნინი ძირითადად მარტო გადავიღებთ ხოლმე. ამ არხის სახელს რაც შეეხება, ჯერ მოფიქრებული არ მაქვს. ვიდეოს რო დავდებ, არხს ეწერება უბრალოდ ბიბიერი. მოფიქრებული სახელი არ მაქვს. რომ მოვიფიქრებ, დავაწერ ეგ არაფერი. 100 000-მდე კი ცოტა გვიკრია ამ არხზე უკვე. და სახელიც მანამდე უნდა მოვიფიქრო. 100%-იანი. და დადებამდე მოვიფიქროთ ადრე. შეიძლება. ნო, შენ ხო უკვე ჭამე საჭმელი. ეს არ შეიძლება. ამის რო აკვირდება? ვაიმე. როგორ ჩამოგვადო თავი? საოცრად მჭამელი ადამიანი არ არის, ეგ იცოდეთ. ეს არ შეიძლება, ნოე, შენ ხო გუფთა შეჭამე. გაჭამე გუფთა. როგორ უყურებს? მეგობრებო, მოკლედ აქედან დაგემშვიდობებით. ამ ვიდეოს გადაღება მინდოდა, იმიტომ რომ თან სამახსოვროდ გვექნებოდა, ნუ ეს პირველი გამოსვლა ტყეში და თან მოგიყვებოდით თვითონ ამ არხზე რას ვაპირებ, იმიტომ რომ ამ არხზე BBS Strange-ის გაუქმებიდან უკვე რამდენიმე თვე გავიდა. არაფერი არ დადებულა და ზოგს გონია რომ უბრალოდ მივაგდე ეს არხი. უბრალოდ ეს მე და ნინის მანდატზეც ქონდა დაგეგმილი და როგორც იქნა განვახორციელეთ. აბა მაგრად მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე. ერთ წამს დამშვიდობება ნოესია. აბა მაგრად.